ნაწოლოდების ყოფილმა და ახლანდელმა მაჟორიტარმა კანდიდატებმა მთავარ პროკურატურაში სარჩელი შეიტანეს. საქმე ეხება ხელისუფლების მიერ 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების გაღალბებას. როგორც ეკაბესელია და თეა წოლუკიანი ამბობენ, გასული არჩევნების გაღალბების უტყუარი ფაქტი ის ვიდეომასალაა, რომელიც 5 ივლისს მაესტროს ეთერში გავიდა. საუბარია გადაცემა აკრედიტაციის გარეშეზე, რომელშიც ნაციონალური მოძრაობის ნაწოლოდების კოორდინატორი საუბრობს საპარლამენტო არჩევნების გაღალბებასა და მის მეთოდებზე. ქართული ოცნების წარმომადგენლები ხელისუფლების მხრიდან რეაგირებას ელოდებიან, როგორც კოალიციის წევრები აცხადებენ ვიდეომასალას, სადაც თვითმხილველი საუბრობს უკვე გადათარგმნილია ინგლისურ ენაზე და უახლოეს მომავალში საერთაშორისო ორგანიზაციებს გაეგზავნება. თავად პროკურორს მიუმართეთ საჩივრით, რომ დაიწყო სისხლისამართლებრივი დევნა არჩევნების გაყალბების ფაქტზე, რომელიც მოხდა ნაწალადების მაჟორიტარულ ოლქში 2008 წლის მაისში, მაგრამ აი ამ გაყალბების თაობაზე ჩვენ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი მასალა სულ ცოტა ხნის წინ, როდესაც 5 ივლისს ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გავიდა გადაცემა, სადაც ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი კოორდინატორი ქალბატონ ციკლაური საუბრობდა არჩევნების გაყალბების მეთოდებზე. პროკურატურას და ზოგადად ხელისუფლების ორგანოებს კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ამ საჩივრის ბედი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმის შესაფასებლად, თუ რამდენად ზრუნავს ხელისუფლება თავისუფალი არჩევნების ჩატარებისთვის 2012 წელს მაინც.